ჩართონ ეს ვიდეო და შემდეგ გავთიშავთ, რომ ქალბატონ ნონას გავესაუბროთ. მივესალმები საზოგადოებას, აფხაზეთიდან დევნილებს, გმირთა ოჯახებს, დაღუპულთა ოჯახის წევრებს. სამაჩაბლოს დიდი ლიახვის ხეობიდან ვარ, ოთინაშვილი მანანა. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ხელისუფლების გაუაზრებელმა პოლიტიკამ გამოიწვია ყოველივე ეს. მე გამოვედი იქიდან 25 აგვისტოს და ვებღაუჭებოდი ჩემს მიწა-წყალს იმ იმედით, რომ კიდევ მოხდებოდა მოლაპარაკება და ჩვენ იქ დარჩენილები აღარ გამოვიდოდით და არ გამოგვყრიდნენ. იყო შემთხვევა, როდესაც თვითონვე გაგვაფრთხილეს, რომ სანამ მოლაპარაკება გაიმართება, თქვენ თეთრი ნაჭრები შეიბით ხელზეო, რომ ხელი არავინ გახლოთო. შეიძლება მოლაპარაკების შემთხვევაში თქვენ დარჩეთო აქ. მოგეხსენებათ, იქ რამდენჯერმე იყო შემთხვევა, როდესაც დაიძაბებოდა სიტუაცია, ბავშვები და ქალები გამოდიოდნენ ტერიტორიიდან და ვრჩებოდით უფრო ხანდაზმული ასაკიანი ხალხი. მეგონა ამ შემთხვევასთან მქონდა ისევ საქმე, მაგრამ როცა ფართომასშტაბიანი შეტევა დაიწყო, ჩვენ იქ დარჩენილებს ხეობაში, დიდი ლიახვის ხეობაში, მე სოფელ ქურთადან გახლავართ. არ ქონდა ისა, ქონდა იმედი კიდევ რომ დაბრუნდებოდნენ და როდესაც დაიწყეს მარადიორებმა სიტყვა და ისა სიარული და სახლების დაწვა, მაშინ მივხვდით რომ ისინი როდესაც ჩვენ ქონებას ეზიდებოდნენ, ჩვენ იქ არ დაგვტოვებდნენ. არც სინათლე, არც ისა, ჩვენთვის დახმარება არავის არ გაუწევია. ჩვენ ისეთ მომენტში აღმოვჩნდით იქ, რომ არავის არ ეგონა რომ კიდე დარჩენილები იყო, ვინმეს მოეკითხა. ჯერ ერთი დანაშაული ჩვენი ხელისუფლებისა, რომ არასოდეს დევნილებს არც იქ შეხვედრია, სადაც ჩასახლებულები ვართ, არც აქ მქონია საშუალება შევხვედროდით პრეზიდენტს და მერე პირველი დანაშაული და დანაშაული შეცდომა არა ამ ხელისუფლებისა და მე მწყის, როცა გამოდიან და კიდევ უნდათ რომ რაღაცაში თავი გაიმართლონ. რა მოგვიტანა სანაკვევის ადმინისტრაციის შექმნამ, მხოლოდ ის, რომ ხეობის რეაბილიტაციისთვის გადმორიცხული თანხები შეეჭამათ ერთად და მოსახლეობა დაეტოვათ ბედის ანაბარა. აი ეს იყო დანაშაული. შემდეგი მიტოვებული მოსახლეობა უიმედოდ, რომელსაც ევაკუაციაც კი არ მაპატიეთ ემოციებისთვის, არც იმათი გამოყვანა არ მოხერხდა. როცა კოკოითი თავის ხალხი გაყავდა იმიდან ხეობიდან, ჩვენ სიცილად არ გვყოფნიდა. ჩვენო პრეზიდენტი დაგვპირდა იმასო, ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ოსები და ქართველები შერიგდნენ. სოფელ თამარაშენში ახალ მშენებლობები წამოიწყო და ოსები ის რომ დაინტერესდებიან, რომ ჩემი მშენებლობით ამოვლენ და ოსები და ქართველები ერთად იქნებიან კონცერტებზეო, მაგრამ ეს ასე არ მოხდა. უკვე ჩვენმა ხეობამ, ჩვენი ხეობის მოსახლეობა მოტყუებული დარჩა, ვისაც უკანასკნელი კაპიკიც კი ქონდა, ყველამ თავის ოჯახებს მოახმარა, გაალამაზა ახალი ხელისუფლება მშვიდობისთვის იბრძვისო. იქაც მოტყუებული აღმოჩნდა, როცა უკანასკნელი კაპიკიც გაიღეს თავიანთი ცხოვრების მოსაწყობად, აი ზუსტად იმ დროს თავს დაგვატეხა გაუაზრებელი ომი და იქიდან ბედის ანაბარად, რომ წინასწარ არც გაუფრთხილები არავინ, ჩვენ მხოლოდ ზოგიერთები ბაღიდან გამოსულები და ისეთ პერიოდში მოხვდა, რომ იქიდან თითო ჩანთაც არ წამოიღო, რომელშიც თავის ტანსაცმელი და საცვლები მაინც ჩაელაგებინა. აი იმ პერიოდში იმ მდგომარეობაში აღმოვჩნდით. რაღა არის გასამართლებელი ვერ გამიგია. ბატონ დავით, და გამოძიებები ჩატარდეს აუცილებლად. მესალმებით ბატონებო, სამძიმოს ვუცხადე იმ ოჯახის, მეც მოვლის მონაწილე გახლავართ ბატონო ვახტანგ 90-იან წლების და მინდა კარგია რომ ბატონი შოთა მალაშქია ბრძანდება და მინდა უთხრა რომ შეიძლება ადამიანმა 2008 წლის და 90-იან წლების მიცვალებული განასხვავოს, ეს არის სახელმწიფო საშინელება სახელმწიფოში. იმიტომ რომ ეს გინახიათ პრეზიდენტი მოსული იქ გმირთა მოედანზე, შიში როგორ უნდა ქონდეს პრეზიდენტს იმისი, რომ თავის ვეტერანებს შედღოს, რომლებმაც იარაღი დაიცვეს ქვეყანა. ბატონო შოთა, ეს არის ძალიან მე დამეთანხმებით, რომ ეს ასე არის, რომ მიცვალებულები 2008 წლისას მე ჩვენი შვილები, ის ბავშვები, რომლებიც ჩვენ ხელში დაჩნდნენ და მერე დაიხოცეს ომში. გმირთა მოედანი მისი ინიციატივით გაკეთდა. დავამთავრებ, მე არ მინახია იქ არავინ, ჩვენ როცა ვიშლებით, მაშინ მობრძანდებოდნენ მთავრობა. მე სპეციალურად უყურებდი იქ ახლა, მე ომის ვეტერანი ვარ და 90 წლებში მონაწილეობდი თუ კი სადმეს იყო, ყველა წინა ვიყავი. ამიტომ ცოტა რთული არის ეს სახელმწიფო მართვა, პატარა სავაჭრო ბუტკა არ არის. სახელმწიფოს მართვა ჭირდება. არა ის რა და სადღაც პატარა რაღაცაც რო დაინახავ და ეს უნდა გავაკეთო. და ჩვენ ჩარეცხილები გვიწოდა პრეზიდენტმა. ჩარეცხილები და ის ხალხი, რომლებაც ჩვენ დავიცავით ჩვენი ქვეყანა და ზუსტად მაშინ სატყუ არ დაუგდო იმან იქ. სატყუ არა რუსეთმა დაუდო და შეიყვანა ჩვენი გასაგებია ბატონო, კიდევაც მიიღეს რაც მიკროფონი თუ გაქვთ ქალბატონი. ძალიან ცუდია. მოგესალმებით, ილია ჩლაჩიძე ერგნეთიდან. მე მინდა ქედი მოვიყარო ამ აუდიტორიის წინაშე, სადაც ჩემი ხალხი ზის, რომელმაც უმძიმესი ტკივილი მიიღო და გამოიარა უმძიმესი დღეები და დღეს დევნილები ჰქვიათ. მე მინდა მორალურ მხარეზე არაფერს არ ვიტყვი ომის, ასე ვთქვათ, მაგრამ ჩვენთვის პირადად ომი 2008 წლის აგვისტოში არ დაწყებულა. ჩვენ 20 წლის განმავლობაში ვიყავით ამ ომში და ძალიან ბევრი ტკივილი მივიღეთ. პირადად ჩემ მეუღლე 1991 წელს დაიღუპა ტერიტორიული მთლიანობისათვის ბრძოლაში და ჩვენ ვიყავით ომის ვეტერანები. მე მინდა შევეკითხო ბატონ შოთა მალაშხიას, რომელიც ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის კომისიის თავმჯდომარე იყო წლების განმავლობაში პარლამენტში. რატომ გაგვიუქმა წინა მთავრობამ ის შეღავათები, მინიმალური შეღავათები, რომელიც ჩვენ გვქონდა ომის ვეტერანებს? ვინმემ დაითვალა საერთოდ ზარალი? ომის შედეგად დაითვალა ზარალი. მე აღარაფერს ვამბობ იმაზე, იმ მატერიალურ ზარალზე. მორალური ზარალი, ეს ამდენი გაუბედურებული ადამიანი დაითვალა ვინმე? მე მინდა ბატონო შოთა გითხრათ, რომ სოფელი ერგნეთი ერთ-ერთი ეპიცენტრი იყო ომისა და დღეს იქ დემოგრაფიული კატასტროფაა. ომის შემდეგ 2008 წლის შემდეგ 30-ზე მეტი ადამიანი გარდაიცვალა და ხუთი ბავშვი დაიბადა. ეს არის ერის სიკვდილი, ერის კლდომა და ის ტერიტორიული, ის სტრატეგიული, ასე ვთქვათ, ტერიტორიები, როგორიც ერგნეთია და სხვა დანარჩენი ტერიტორიები, თუ დაიცალა ხალხისგან, მაშინ თავისთავად აღარ დაგვჭირდება ჩვენ საზღვრის გამოწევა. მე ვარ სოფელი ერედვიდან ლიზა ჟუჟნიაშვილი. მინდა ერთი შეკითხვა დავუსვა ბატონ მალახშიას. რატომ არ გააფრთხილეს ადგილობრივი მოსახლეობა, რომ ომი გართული იყო და გამოსულიყავით? თუ თვითონ არ გამოგვიყვანენ, ჩვენ ხო შეგვეძლო ჩვენი ძალით გამოსულიყავით. მათ სასწორზე დამადებინეს შვილისა და მამის სიცოცხლე. იძულებული გავხადით ორიდან ერთ-ერთი ამ მომენტშია. მაპატიოს მამაჩემის სულმა და მაღალმა ღმერთმა, რომ შვილის სული ვარჩიე და მამა ვერ გამომიყვანე. დღემდე ტვირთად მაწევს ეს. დღემდე მამის საფლავი არ ვიცი. ისე დაიღუპა, რომ ვერ გავიგეთ იმის საფლავი სად არის. დაიმარხა თუ არ დაიმარხა. ასევე ემართა ბიძაშებს. რა გინდოდათ ხალხო? რისთვის გაქციეთ? საზარბაზნე ხორცად რატომ გაქციეთ? თქვენ გინდოდათ გენოციდი მოგეწყოთ ჩვენთვის და მსოფლიოსთვის დაგენახვებინათ რუსეთები როგორი აგრესორები და ბოროტები იყვნენ, მაგრამ თქვენ იმადზე მეტი ბოროტობა გამოიჩინეთ თქვენი ადგილობრივი მაცხოვრებლების წინაშე. ჩვენ თუ რუსებისთვის სხვები ვიყავით და მტრები ვიყავით, ჩვენ ხო ქვეყნის შვილები ვიყავით. რა მნიშვნელობა ქონდა თბილისელი ვიქნებოდით თუ ერედველი ვიქნებოდით? რატო დამადეთ ეს დიდი ტვირთი ზურგზე ცოდვად? როგორ მოვინელო ეს დიდი ცოდვა? როგორ ვაპატიო ჩემ თავს ის, რომ მამის სიცოცხლე, შვილის სიცოცხლე ვარჩიე? როდემდე ვზიდო ეს ტვირთი? ადგილობრივ მეომრებს ჩამოართვა იარაღი, როცა შევიდა ჩვენი თავრობა. არ მინდა სხვანაირად ვთქვა, მაგრამ ძალიან მწარედ შევიდა ორი მეომარი შვილის დედა, მეომარი მეუღლე, რომელიც საგზაოს უმზადებდა სამ ვაჟკაცს. ის ქალი იქ დაბომბეს, როცა შევიდა ნაციონალური მოძრაობა. ეს ყველამ ვიცით. და რას ამბობენ ის პატარა ჯარისკაცები, ჩვენ ნოდარ ვრჩით აქ და ნოდარ ბიძია, რა ვქნა, ჩემი ძმა არის ნოდარ ჩხეტიანი, რომელიც დღეს აქ არის და ცოცხალია და რა ვქნათო დავრჩითო თქვენი ანაბარაო ძმას ეუბნებიან. შვილო, მე რა გიყო, ცაფეხზე უდგევარ და სად არის თქვენი მეთაურიო? დაურეკაო, მაგრამ ბატარია ჩამიჯდა ტელეფონისო და მაშინ ჩემ ძმას მიუცი, აგერ მაქვს ტელეფონიო და დაურეკეო და მე ჭუბერში ვარო თავის 100 მეთაური ეუბნება და ნოდარისთვის მიმიბარებია თქვენი თავი, როგორღაც გამოდითო და მე უკვე გამოსული ჭუბერში 100 მეთაური და პირდიტველა ბიჭები იქ იყო დატოვებული. პირველ რიგში მინდა მივუსამძიმრო იმ დაღუპული ოჯახის წევრებს, დაღუპული ვაჟკაცების ოჯახის წევრებს. შემდეგ მინდა ასე 2004 წელი რომ დადგა ბატონო მალაშხია. რას ემსახურებოდა? 17 ქალბატონო, წარმოგვიდგინეთ თავი. ცხინვალიდან პირველად დევნილი, შემდეგ სოფელ ერედვიდან დევნილი, ორჯერ დევნილი საკუთარ ქვეყანაში. დიახ. საკუთარ ქვეყანაში. ბატონო, გვარი. ყაულაშვილი ვარ გვარად. გასაგებია. გასაგებია. კი, ბრძანეთ. ხო, გაიგო, რა ვიცი ახლა სადღაც ინტრიგებს გახლართავს. ხო. 2004 წლის 7 ივლისიდან 19 აგვისტომდე რომ განხორციელდა, რა ერქვა იმას? ცხინვალის რეგიონში რა ერქვა ამ ყველაფერს? იქიდან დაიწყო. დაიკარგა სტრატეგიული ობიექტი, წერტილი, საიდანაც. კარგად კონტროლდებოდა არა მარტო დიდი და პატარა ლიახვის ხეობა და ფრონის ხეობა, არამედ მთელი გორი და გორის რაიონი. შემოიყვანეთ ეგრეთ წოდებული სამშვიდობოები და დაგვაყენეთ თავზე. შემდეგ არ ვიცი რა სანაკვევის ადმინისტრაცია შეგვიქმენით, სამხრეთ ოსეთის ალტერნატიული ხელისუფლება მოგვიყვანეთ და დაგვისხით იქ. რომ არაფერი არა ვთქვათ აგვისტოს ომის დროს, რომ არაფერი გააკეთეთ იმისათვის, არ იზრუნეთ, რომ ხალხი მშვიდობიანი მოსახლეობა გამოგეყვანათ და ეს გეზრუნათ მათზე. ყველაფერ ამის მერე 2008 წლის 12 აგვისტოს რას ზეიმობდით თბილისში? რას ზეიმობდით თბილისში? თურმე საქართველოს სახელმწიფოებრიობა არ ჩამოშლილა. სამაგიოროდ ტერიტორია, ძალიან დიდი ტერიტორია დავკარგეთ. ძალიან ბევრი ვაჟკაცი დაიღუპა იქ. რას ემსახურებოდა ეს ყველაფერი? ეს არ გვაკმარეთ. თბილისისთვის თურმე ზედმეტები აღმოვჩნდით დევნილები. სასწრაფო ტემპით ააშენეთ ის რაღაც კოტეჯები, ვითომ სახლები. გაგვიყვანეთ, სველ შენობებში შეგვიყვანეთ, რამდენი ადამიანი იქ დაავადდა. იმ ნესტიან სახლებში რომ შეიყვანეთ და ის არ გვაკმარეთ. ჯალათები დაგვიყენეთ, რომ არავის არაფერი არ გვეთქვა ჩვენ ტკივილზე. ჩვენ ტკივილზე, რომ არაფერი ხმა არ ამოგვეღო. შექმენით ისევ დევნილებისგან ზონდერბრიგადები. ზონდერბრიგადები შექმენით და დაუსიეთ ხალხს რუსთაველზე, კარალეთის დევნილების ჩასახლებაში და ყველაფერი სიბინძურე მათი ხელით აკეთეთ. ისევ დევნილების ხელით. ეს გიკვირთ კიდევ თქვენ ბატონო მალაშხია? გასაგებია. ის კი არა, ის არ გვაკმარეთ და უშიშროების თანამშრომლები დაგვდევდნენ, თურმე ვინ გაგვაფრთხილა რომ გამოვსულიყავით? ამას ძიობდნენ თორე იმას კი არა ძიობდნენ, იქ სინამდვილეში რა მოხდა? და ამის მერე თქვენ გაქვთ მორალური უფლება საერთოდ ნაციონალ მოძრაობას და თქვენ ხელისუფლებას საზოგადოებას ელაპარაკოთ და ჩვენ დევნილებს გველაპარაკოთ. კონცლაგერები შექმენით და მე იქ დაგვაყენეთ ჯალათები თავზე. მადლობა ტელეიმედს ორიგინალი გადაცემის ჩანაწერის მოწოდებისთვის, მის ხელმძღვანელებს და მთელს, ასე ვთქვათ, კორპუსს, ვინც ამ ტელეარხისთვის მუშაობს დღემდე და იბრძვის სიმართლის საჩვენებლად საზოგადოებისთვის. ქალბატონო ნონა, ახლა უკვე კიდევ ერთხელ პირადად თქვენ მოგესალმებით. არაერთი წელი მოგესალმებით კომისიის წევრებს ყველას მოგესალმებით. ქალბატონო ნონა, თქვენთან მაქვს მე ასეთი კითხვა და შემდეგ თქვენ ბრძანეთ რისი თქმაც გნებავთ და წევრებიც დაგისვამენ შეკითხვებს. ჩემთვის იმ გადაცემაში, რაც მოვისმინეთ ეხლა ყველამ ერთად, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო, რაც თქვენ ბრძანეთ და ამან გადამაწყვეტინა მე პირადად, რომ თქვენი კვალი მოგვეძებნა და მადლობა ბატონ გონერი კაპანაძეს, რომელმაც თქვენთან დაგვაკავშირა. იყო ეს სიტყვები: უშიშროება დაგვსდევდა და ცდილობდა გაეგო, ვინ გაგვაფრთხილა, რომ გამოვსულიყავით. ამასთან დაკავშირებით იქნებ ფაქტებით და გვარებით და სახელებით გვითხრათ, რას გულისხმობდით ეს, როდესაც თქვით, ასევე ამ კითხვაზე პასუხის შემდეგ, რასაც თქვენ ჩათვლით საჭიროდ, რომ ბრძანოთ და კომისიის წევრები შემდეგ სათითაოდ დაგისვამენ კითხვებს. გთხოვთ. მოგახსენებთ ქალბატონო თეა, უშიშროება, როგორც მოგეხსენებათ, მოსახლეობამ როცა გამოვიდნენ, როგორც იქნა რომ თავი დააღწიეს დაბომბვებს და როგორღაც თბილისამდე ჩააღწია მოსახლეობა, თვით დინებით დაიწყეს თავშესაფრების ძებნა. ეს იყო სკოლები, საბავშვო ბაღები, მიტოვებული შენობები. მე პირადად მომიწია თამარაშვილის ქუჩაზე მდებარე ამიერკავკასიის ძალების რაღაც ძველი მიტოვებული შენობა იყო, იქ ცხოვრება, იმ სიბინძურის გაწმენდა და იქ ერთი ოთახის მოძებნა, რომ იქ თავი შეგვეფარევინა. შემოდიოდნენ გარედან უთვალთვალებდნენ კონკრეტულ სახელებს და გვარებს მე ვერ დავასახელებ, იქიდან გამომდინარე, რომ. ჩემთვის უცნობი იყო, უბრალოდ ვიცოდით ის, რომ ნამდვილად გვითვალთვალებდნენ, თუ სადმე ახლა აქცია იყო და ვინმე არ გასულიყო, თავისი პოზიცია არ დაეფიქსირებინა, ტელევიზიებს შიგნით შემოსვლის უფლება არ ქონდათ, რომ პრობლემებზე არ ესაუბრა მოსახლეობას, იბლოკებოდა, ანუ ასე ვთქვათ, იბლოკებოდა ყველა ის შენობა, სადაც დევნილები იყვნენ განთავსებული. ეს გრძელდებოდა უკვე, როდესაც მოხდა დევნილების განსახლება კოტეჯებში, კომპაქტურ ჩასახლებებში. შეიქმნა ეგრეთ წოდებული მამასახლისების ინსტიტუტები. დავალებული ჰქონდათ მათ, რომ უნდა ეკონტროლებინათ თითოეულ ოჯახში ვინ შედიოდა, ვინ გადიოდა, დასახლებაში ვინ ამოდიოდა, საერთოდ ვინ სად როგორ გადაადგილდებოდა. სტუმარი ვერ შემოსულიყო ოჯახში მათი ნებართვის გარეშე. აი ამ წნეხისა და ზეწოლის ქვეშ იმყოფებოდა დევნილობის, აი 8 აგვისტოდან მოყოლებული მოსახლეობა. და აი ვინ ისინი გეკითხებოდნენ, რომ ვინ გაგაფრთხილათ, რატომ გამოხვედით? არ გვაძლევდნენ ამის უფლებას, ქალბატონო თია, რომ ეს გვეთქვა, რომ ვინმე შევხვედროდით ჩვენ პრობლემებზე გვესაუბრა, ვიღაცა დაინტერესებული რომ ყოფილიყო, ამის უფლებას არავინ არ გვაძლევდა. თავისთავად ვერ ვიტყოდით იმ პრობლემებზე და აინტერესებს, სწორედაც რომ აინტერესებდათ, რომ ჩვენ ვისგან ვიყავით გაფრთხილებული, არავისგან არ ყოფილვართ ქალბატონო თია გაფრთხილებულები, თვით დინებით, თვით გადარჩენის ინსტინქტით, რომ იმ დაბომბვების მერე, იმ სროლების მერე უკვე მოსახლეობა რომ მიხვდა, რომ უკვე მიტოვებული იყო უყურადღებოდ მოსახლეობა, თვით დინებით რომ გამოედინებოდა და როდის მიხვდით ქალბატონო ნონა, თქვენ როდის დაიძარით, როდის მიხვდით? მე პირადად, ქალბატონო თია, 9 აგვისტოს დავტოვე სოფელი, მე პირადად დაბომბვების შემდეგ მე 8 აგვისტოს სოფელი არ მიმიტოვებია. იმიტომ მე ვხვდებოდი, მე პირველი დევნილობის, კი ბავშვი ვიყავი პირველ დევნილობას, მაგრამ გარკვეულწილად გამოცდილება თითქოს მქონდა, რომ მე თუ სოფელს კიდე დავტოვებდი, მე იქ ვეღარ დავბრუნდებოდი. ამას თითქოს გულიც მეუბნეოდა, რომ მე თუ სოფლიდან გავედი და ვცდილობდით მაქსიმალურად ოჯახი მთლიანად ყველანი იქ ვიყავით, ოთხივე ოჯახის წევრი იქ ვიყავით, სოფელში 8 აგვისტოს, მაგრამ დილით უკვე დედის დაჟინებული თხოვნით, რომ მე უნდა დამეტოვებინა სოფელი, თუ არა თვითმკვლელობით დამემუქრა დედა, რომ მე თავს მოვიკლავ, იცოდე შენ თვალწინ შენ თუ სოფელს არ დატოვებ და შენ სიცოცხლეს არ გადაარჩენ, იმიტომ დედა თვითონ დარჩა სოფელში ისევ. მე გამომიშვა სოფლიდან. ის ჩემი ბიძაშვილი გორიდან დაგვიკავშირდა, ის ძალიან ძნელი იყო კავშირგაბმულობა, მაშინ ძალიან ჭირდა დაკავშირება ერთმანეთთან, მობილურები გათიშული იყო უმეტესწილად და რო დაგვიკავშირდა ბიძაშვილი, რომ უნდა ამოგაკითხოთ და მოემზადეთ, უნდა გაგიყვანოთ. აი აქ მოხდა დედასა და ჩემ შორის დაპირისპირება, თუ მე წავიდოდი, დედაც უნდა წასულიყო, მაგრამ დედა არ ტოვებდა, იმიტომ მე იმხელად ძნელი რთული გზა განვლე პირველ დევნილობაში, რომ მე ნამდვილად ჩემ სოფელს აღარ დავტოვებ, რამდენჯერ უნდა განვიცადო ჩემს ქვეყანაში დევნილობაო. დედას პასუხი იყო ასეთი. და ძალიან მიჭირს ახლა დედა ახალი გარდაცვლილია და ცოტა მიჭირს მასზე საუბარი. და აქედან მივხვდი უკვე, რომ მე თუ სოფელს დავტოვებდი, მე იქ ვეღარ დავბრუნდებოდი. თანაც რა იყო, 8 აგვისტოს რომ სოფელი დაიბომბა, აი არ ვიცი, ენით აუწერელი სიტუაცია იყო. ვერტმფრენი რომ შემოფრინდა, აი მე დავამატებ ახლა, ვერტმფრენი რომ შემოვიდა, ვერ მივხვდი ის საქართველოს ვერტმფრენი იყო თუ მტრის, იმიტომ გორის, მე როგორც დავინახე, გორის მხრიდან შემოვიდა. უფრო რუსეთის მხრიდან, ეხლა როკის გვირაბის მხრიდან კი არ შემოვიდა, უფრო გორის მხრიდან შემოვიდა ვერტმფრენი და დავიბენი ეს ჩვენი იყო თუ მტრის იყო. წრე გააკეთა სოფლის თავზე ვერტმფრენმა და გაისმა უცბად უეცრად შემზარავი ხმა და ცაში ავიხედეთ, იყო საშინელი მტერი და სცვიოდა ჭურვის ნამსხვრევები. ეს ჩამოვარდა სოფლის ეკლესიასთან, წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი არის, რომელსაც გარს აკრავს დიდი გალავანი, გალავანთან დაეცა პირველი ჭურვი ჩამოვარდა, სადაც დაიღუპნენ ლოგინად ჩავარდნილი მოხუცი დედა და მისი მომლელი შვილი. ადგილზევე დაიღუპნენ. ის იყო საშინელი სანახავი. აი, ძალიან მიჭირს საუბარი. ქალბატონო ნონა, შემდეგ თქვენ გაარკვიეთ, ვისი თვითმფრინავი იყო ეს? როგორც გამოჩნდა, მტრის ალბათ, ხა, იმიტომ მე ვერ გაარკვიეთ. ნამდვილად ჩემთვის უცხოა ეხლა ის რომელი იყო საქართველოს ეკუთვნოდა თუ რუსეთს მტერს ეკუთვნოდა, მე ვერ გეტყვით ამას, იმიტომ თვითმფრინავი შემოვიდა სოფელში, წრე გააკეთა სოფლის თავზე და დაიბომბა სოფელი. ეს მერე ბოდიში, ქალბატონო ნონა, დიახ. თვითმფრინავი თქვით თქვენ და ეს თვითმფრინავი იყო თუ ვერტმფრენი? ვერ, არ ვიცი, ბომბ დამშინე, იქიდან დაიბომბა სოფელი, ხა მე მაშინ მართალი რომ გითხრათ ვერ ვერკვევი. კი ბატონო. 8 ავიაცია იყო. 8 აგვისტოს რომელ დაიბომბა აქ. 8 აგვისტოს რომელ საათზე მოხდა? რომელ საათზე? ხო არ გახსოვთ, დაახლოებით. დაახლოებით საათის 5-6-ის მონაკვეთში, იმიტომ ეხლა დროისთვის ნამდვილად საათს ვერ დავხედავდით. ეს იყო როგორი საღამოს პერიოდი იყო, დიახ, საღამოს პერიოდი იყო, ეს პირველი ჭურვები რო ჩამოცვივდა, თითქოს ითქვა თავიდან ასეთი რამე, რომ სამხედროები საითაც გადაადგილდებოდნენ, ის გზები დაიბომბა, მაგრამ არა, იქ იყო სრულიად მშვიდობიანი მოსახლეობა, სადაც ჭურვები ჩამოცვივდა, სრულიად მშვიდობიანი მოსახლეობა ცხოვრობდა, იმდენად დასახლებული სოფელი იყო ზოგადად ერედვი, ხშირი. და შემდგომ უკვე რო გამოვედი და ჩამოვარდა დაბომბვების მერე ჩამოვარდა სამარისებური სიჩუმე, თითქოს უცბად ჩამობნელდა და შეწყდა ყველანაირი სროლის ხმა და უკუნითი სიჩუმე ჩამოვარდა და ვიფიქრე, რომ აი ამ ჭურვების მერე თითქოს აღარავინ აღარ იყო ცოცხალი გადარჩენილი. ამ დროს იყო უკვე სოფელი ფაქტიურად დაცლილი. თვით დინებით, მინდვრების მხარეს, ასე მოსახლეობა თვითონ გარბოდა და ცდილობდა თავის გადარჩენას. არავის მიერ მოსახლეობა გაფრთხილებული არ ყოფილა. ეს კი არა, 8 აგვისტოს დილით უკვე რო მასიურად დაიწყო სროლები, იქვე შემოსულ პოლიციელებს ვეკითხებოდით, რომ რამდენად უკვე სერიოზული იყო სიტუაცია იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ მიჩვეულები ვიყავით, თითქოს უკვე ასე პერიოდულად სროლები იყო, მე ისევ ჩაწყნარდებოდა, მერე ისევ კიდევ განახლდებოდა, თითქოს ასე ცხოვრებას უკვე წლების მანძილზე მიჩვეულები ვიყავით და ვკითხულობდით, რამდენად სერიოზული იყო უკვე ეს სიტუაცია, რომ ბავშვი, ჩემი ბიძაშვილი, შვილი სამი თვის ბავშვი ისევ სოფელში გვყავდა. და ბავშვი გაგვეყვანა თუ არა უკვე სოფლიდან. ბავშვის გაყვანა მოხდა დაბომბვამდე დაახლოებით 2 საათით ადრე. რა გიპასუხათ პოლიციამ? რაო, რა ხდებაო, ისეთივე არაფერი არ ხდებაო, ჩვეულებრივი როგორც ხდება ხოლმე. ჩემთვის უცხო პიროვნებები იყო, იმიტომ ბევრი უცხო ადამიანი იყო შემოსული. კიდევ იყო ის, რომ ჯარისკაცები, ეს პირველა ბიჭები იმ დღისით შემოიყვანეს ყვითელი ავტობუსებით. ჩამოსხეს და ავტობუსები გაბრუნდა უკან. არ ვიცი ახლა თავისი ბრძანება ექნებოდათ ამ ჯარისკაცებს, რომლებიც გადაადგილდებოდნენ. იქვე მე სადაც ვცხოვრობდი, იყო ძველი უნივერმაღი, ზოგი განთავსდა უნივერმაღის შენობაში, იყენებდნენ თავშესაფრად. არ ვიცი. ძალიან ძნელია გახსენება არ უნდა, უბრალოდ მოსაყოლად არის ძნელი იმ ყველაფრის, რაც ჩვენ გადავიარეთ. გასახსენებელი, გახსენება არ ჭირდება იმას, რაც ქალბატონო ნონა, დიახ. კითხვებს დასვამენ წევრები თქვენი ნებართვით და კითხვებზე პასუხის რეჟიმში გაგიადვილდებათ უფრო. ვის სურს კითხვის დასმა? ბატონი სოზარი. მოგესალმებით. კიდევ ერთხელ და უბრალოდ მართლა ძალიან მძიმე მოსასმენია, ძალიან მძიმე გასახსენებელია ეს ამბები, რაც თქვენ გასახსენებლად ძალიან ძნელია. თუმცა არ მავიწყდება. ხო რა, რა გვავიწყებს ამას. აი უბრალოდ ყველამ ეს მართლა ყველგან ერთი და იგივე ხდებოდა, რომ მოსახლეობა არ იყო გაფრთხილებული და არა მხოლოდ გაფრთხილებული არ იყო, პირიქით ყველგან გვეუბნებიან, რომ გვეუბნებოდა, რომ თქვენ არაფერი გემუქრებათ და საბოლოოდ აღმოჩნდა ყველაფერი პირიქით, ყველა ძალიან დიდი საფრთხის წინაშე დადგა მოსახლეობა. მე უბრალოდ მინდა ამ ეტაპს გავხსნით, აი თბილისში ჩამოხვედით. თქვენ თქვით, რომ თქვენი თვითდინებით დაიწყეთ რაღაც შენობების დაკავება და ვადასტურებ, რომ ზუსტად ასე იყო, ერთი ადამიანი არ იყო, ვინც ხელისუფლების მხრიდან რაღაც ვიღაცა სადმე წაუზღვებოდა და ეტყოდა, რომ აი აქ თქვენი თავშესაფარია. მაგრამ ერთია, რომ შენობა დაიკავეთ. ამის შემდეგ არის წამოხვედით ცარიელი ხელებით, არც საჭმელი, არც სასმელი. იმ შენობაში მით უმეტეს წყალიც არ მოდიოდა, ხო? და განადგურებული იყო ყველაფერი, არც ფანჯარა, არც ვთქვათ საწოლი, საბანი გინდა, ლეიბი გინდა. ვინმე მოვიდა, ვინმე გეხმარებოდათ, ვინმე რამეს გეუბნებოდათ, აი ხელისუფლებამ როდის გამოიფხიზლდა, რომ ამ ადამიანებს დახმარება სჭირდებათ? მართალი რომ მოგახსენოთ ბატონო სოზარ, მე პირადად ხელისუფლების წარმომადგენლები იქ პირადად არავინ არ მინახავს, უფრო იყვნენ მოქალაქეები, უფრო თითქოს ეს ეგრეთ წოდებული არასამთავრობოები თუ რაღაც, ვინც ცდილობდა ვითომ რაღაცა შემოეტანა და მახსოვს შემოგვიტანეს საბნები. ის საბნები არ იყო ბატონო ზოზარ და ლეიბები, ის იყო ჩვენი მასხარად აგდება. საშინელი სუნი ასდიოდა. უბრალოდ რომ მე პირადად ვერავის ვერ შევკადრებდი ასეთ რაღაცას და კი მერე ჩვენი პროტესტის მერე ვაკე საბურთალოს თუ არ ვცდები გამგებელი იყო მოსული, რომელთანაც გავაყენეთ ეს საკითხი და მან ყურადღება მაშინ მოგვაქცია. მაშინ, როცა ჩვენ უკვე გავაპროტესტებთ ეს, მე არ ვიცი სახელი და გვარი ვინ იყო პიროვნულად იმ დროს. რომელი რიცხვი იქნებოდა? სადღაც დაახლოებით ეს იქნებოდა უკვე ნოემბერი, ნოემბერ-დეკემბერი, ელექტროენერგია გათიშეს, ჩაჭრილი იყო ელექტროენერგია და ეს გააპროტესტა მოსახლეობამ და ამ პროტესტს მოყვა კიდევ ის პრობლემები, რაც იყო ამოვიტანეთ ის საბნები და მაშინ ვაჩვენეთ მოსახლეობა რომ გამოვიდა და ქუჩა რომ გადაკეტა, სადღაც ნოემბერი, დეკემბრის დასაწყისი იყო ეს დაახლოებით ეს პერიოდი, უკვე ზამთრის პერიოდი იყო. ანუ აგვისტოდან ნოემბრის ბოლო, დეკემბრის დასაწყისამდე ხო, ეს საბნები ახალი შემოტანილი იყო, უკვე აციება რო დაიწყო. მანამდე იყო ეხლა კერძო პირები გვეხმარებოდნენ, ჩვენი სამეგობრო წრე იყო, შემოდიოდნენ უფრო აი ესე კერძო პირები, მართალი რომ მოგახსენოთ, ახლა მე მთავრობის წარმომადგენლები პირადად არ მინახავს, მიუხედავად იმისა, რომ იმ პერიოდში მეც საჯარო მოხელე ვიყავი, მე თვითონ სამოქალაქო რეესტრის ერევნის სამსახურში ვმუშაობდი, ნამდვილად არ მინახია იქ მოსული, მინახავს იქ მოსული ვინმე. მართლაც ნამდვილად არ მინახავს. და ეხლა ის თქვენ რო თქვით კოტეჯები, ისინი ცოტა გვიან აშენდა, ხო? იმას ეხლა დრო სჭირდებოდა. ეს კოტეჯები უკვე დაიწყო 2009 წლიდან უკვე მოსახლეობის გაყვანა მე პირადად 2009 წლის ნოემბერში მომიწია გადასვლა გორში კოტეჯებში საცხოვრებლად. და 2009 წელი იყო უკვე. ეს სასწრაფო ტემპით შენდებოდა, თქვენც კარგად მოგეხსენებათ ბატონო სოზარ, ის როგორი ტემპით შენდებოდა, გავიხედებდით, საძირკველი გვეგონა რომ არ იყო გაჭრილი და უკვე კედლები იყო ამოყვანილი. იქიდან გამომდინარე, ჩქარა სასწრაფო ტემპით გაყვანილიყო დევნილები ქალაქიდან. თითქოს ტვირთი ვიყავით ჩვენ თბილისისთვის, არა მოსახლეობისთვის, არამედ მაშინდელი ხელისუფლებისთვის. მაგრამ მოსახლეობისთვის ნამდვილად არ ვიყავით ტვირთი. სანამ უბრალოდ იქ გადასვლას მიუბრუნდებით, ეს შენობა კარგად მახსოვს, იყო სრულიად განადგურებული, იმიტომ რომ ეს იყო ამიერკავკასიის სამხედრო შტაბი, საბჭოთა კავშირის, შემდეგ რუსეთის ყოფილი ზაკვოს შენობა, ესე ეძახდნენ. და აღარც კარი ქონდა, აღარც ფანჯარა, ხო სწორად მახსოვს თუ იყო რაღაც ეს შენობა? იყო ადგილ ზოგან იყო შენარჩუნებული, ახლა მე პირადად რომელ ოთახში შევედი ვერ ვიწუწუნებ, იყო ქონდა შენარჩუნებული ფანჯარა და კარი. ეს იყო სარდაფში უკვე დაბლა ჩავედით, დაბლა სართულზე, სარდაფში მოგვიწია ჩვენ შესვლა უკვე, ხო და სადაც რა იყო შენარჩუნებული. დაბლა სარდაფში ვიყავით ჩასულები. დიახ, და სადაც არ იყო შენარჩუნებული, უკვე დადგა დეკემბერი, ცივა, ხო და აი იქ რამე გაკეთდა, რომ ელემენტარული პირობები გაკეთებულიყო, ხო? თუნდაც არაფერი, ისე თვითონ მოსახლეობამ რაღაცა ელემენტარული წყალი რომ. აგვეღო იმის ონკანი არ იყო და ისევ ჩვენი სახსრებით რაღაცას ვაკეთებდით. წყალი რომ აგვევსო ფიქილებში, იმის ონკანები არ იყო და ესეც ჩვენით შევძელით რაღაცა გაგვეკეთებინა. ეს შენობა მაშინ სახელმწიფოსი იყო თუ კერძო იყო, ხო არ იცით? თუ არ ვცდები, მაშინ სახელმწიფოს ეკუთვნოდა ისევ, თუ არ ვცდები, იმიტომ კერძოდ მერე გაიყიდა, თუ არ ვცდები, ეს შენობა ჩვენს მერე. ვერ გეტყვით ზუსტად. კი ბატონო. ცრუ ინფორმაციას ვერ მოგაწვდით, რაც მე არ ვიცი, ვერ გეტყვით. მადლობა. ქალბატონო ნონა, თქვენი აზრით, როდესაც დაიკარგა, მას შემდეგ რაც დაიკარგა დამატებით ასეულობით სოფელი ჩააბარეს მტერს. ყვითელი ავტობუსებით შემოყვანილი წვევამდელები მიატოვეს და გაწირეს მათი სიცოცხლე. თქვენ თქვენი დინებით გამოასწარით და რომ არა დედა თქვენის თავგანწირული, ესე ვთქვათ, უკანასკნელი, ასე ვთქვათ, რაც შეიძლება დედას შვილთან საუბარში შეიძლება ქონდეს, რომ შენ თვალწინ მოვიკლავ თავს თუ არ უშველი თავს და არ დამტოვებ. ამაზეც კი რომ წავიდნენ მშობლები იმისთვის, რომ თავიანთი ახალგაზრდა შვილები გადაერჩინათ, ასე გამოასწარით. დაიკარგა ყველა და ყველაფერი, რაც შეიძლება სახელმწიფომ დაკარგოს ომის პირობებში. წამოხვედით თქვენ და თბილისში არანაირი ხელშეწყობა არ დაგახვედრათ ხელისუფლებამ და თბილისელების და კერძო პირების ინიციატივების წყალობით ზოგი კბილის ჯაგრის აგროვებდა, ზოგი ბავშვისთვის ელემენტარულ ჩასაცვლელს თუ გამოსაცვლელს. აი ამ პირობებში ჩვენ ყველანი მომსწრენი შევიქენით კონცერტის, სადაც სააკაშვილმა იზეიმა გამარჯვება. ამდენი წლის მერე ახლა მაინც ხომ არ გაიგეთ, რას ზეიმობდა სააკაშვილი და თქვენი აზრით რა მიზანი ჰქონდა ამ ზეიმს? რა იყო ეს, რა სახელს არქმევთ დღეს თქვენ ამდენი წლის მერე ამ ყველაფერს? ან თქვენ თუ მიხვედით იქ? არა, მე პირადად ვერ მივიდოდი და არ მივიდოდი ბატონო სოზარ იქიდან გამომდინარე, რომ ჩემთვის ეს ზეიმი არ იყო ზეიმი. ჩემთვის ზეიმი იქნება, როდესაც მე დავბრუნდები ცხინვალში, ჩემ სოფელში და ამდენი წლების მერე ჩემს მიცვალებულების საფლავზე მექნება საშუალება, რომ ერთი კვერცხი წითელ პარასკევს ერთი კვერცხი მაინც გადავაგორო და დედის ცხედარი გადავასვენო იქ, სადაც მისი სურვილი იყო, რომ გასვენებულიყო, სადაც ყოფილიყო მისი სამუდამო გასასვენებელი. თუ კი ამის შესაძლებლობა მექნება, ზეიმი იქნება ჩემთვის მაშინ, როცა ჩემი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა აღდგება, თუ არა 12 აგვისტოს სააკაშვილის ხელისუფლება რას ზეიმობდა? თავიანთ გადარჩენას ალბათ. თვითონ რომ გადარჩნენ და თვითონ რომ დარჩნენ ხელისუფლებაში იმ პერიოდში. სხვა მათ საზეიმო არაფერი არ ქონდა და არც ნამდვილად 150 ქვაღორღიანი სოფელი არ ყოფილა ის, რომელიც დაიკარგა თურმე მაშინ. ნამდვილად არ ყოფილა ქვაღორღიანი სოფელი. თუნდაც ქვაღორღიანი ის ქვა მირჩევნია მე მაგალითად ბევრის, მაგრამ ის ნამდვილად არ ყოფილა ქვაღორღიანი, ის იყო მადლიანი ადგილი, რომელიც დაიკარგა. ჩემთვის ყველაზე ძვირფასი, ჩემთვის საქართველო იწყება ცხინვალის რეგიონიდან ბოდიშით ამ გამოთქმაზე, მაგრამ მთავრდება ცხინვალის რეგიონში. იმდენად მიყვარს მე ჩემი არე, ჩემი კუთხე, სადაც მე დავიბადე და გავიზარდე. ბატონი ალეკო ტაბატაძე. მოგესალმებით ქალბატონო ნონა. მოგესალმებით. ძალიან მძიმე იყო, რა თქმა უნდა, თქვენთვის დღევანდელი დღე, ეს წარსული წარსულის გახსენება. მე მაქვს ასეთი კითხვა, არა მარტო თქვენ, რა ყველა გამომსვლელმა გაიხსენა ეს მძიმე დღეები. თქვენ როგორ ფიქრობთ, რას ემსახურებოდა ის, რომ არ გააფრთხილეს მოსახლეობა ამ დღეებში, იმ დღეებში და არ გაუკეთეს ევაკუაცია დროზე? რას ფიქრობთ თქვენ აი ამ ამდენი წელი გავიდა? ამდენი ფიქრის და დიდი ფიქრი არ უნდა ამ ყველაფერს, მაშინაც და ახლაც ასე ვფიქრობ, რომ ეს ემსახურებოდა, რომ რაც შეიძლება მეტი მსხვერპლი ყოფილიყო და ვითომ იმის მტკიცება, რომ როგორი აგრესორია, რუსი რო აგრესორია და რუსი რო დამპყრობელი, ამას ორი აზრი არ აქვს. მაგრამ უფრო მეტი აგრესორი გამოსულიყო რუსეთი და თვითონ ესენი ძალიან ერისმოყვარული ხალხი. ხელისუფლებაში მყოფი პირები თითქოს დიდი ერისმოყვარული ხალხი, მაგრამ რატომღაც მგონია რომ ორივემ აკეთა ერთი საქმე. ჩვენმა ხელისუფლებამ აკეთა რუსეთის საქმე. ალბათ გენოციდი უნდოდათ დაემტკიცებინათ მსოფლიოსთვის, რომ რუსმა მოგვიწყო გენოციდი. ვერ გეტყვით. მე ასე ვფიქრობ, რომ ალბათ ესე ჰქონდათ გუნებაში, რომ ვერ გეტყვით. მადლობა. გასაგებია. ბატონი ილია, ბატონი თენგიზი. ბატონო ნონა, მოგესალმებით. დიდი მადლობა მინდა გითხრათ თქვენი ვაჟკაცობისთვის, გამძლეობისთვის. დღეს რასაც უყურეთ იმ გადაცემაში, იქაც ძალიან აშკარა იყო თქვენი ის გამბედაობა, რომელიც თქვენ გამოიჩინეთ. თუნდაც იმ თქვენი აზრის გამოთქმისთვის, მაგრამ ეს ყველაფერი მაინც 2013 წელს მოგეცათ საშუალება, რომ თქვენ დაგეფიქსირებინათ, ეს დეტალები გაგეხსენებინათ და ესე საჯაროდ ხაზი გაგესვათ იმ ძალიან მძიმე დღეებს გადატანის. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ადამიანია იქიდან წამოსული, რომლებსაც თქვენსავით, აი ჩვენ რომ მოვისმინეთ, ჩამოვიდნენ აქ, დარჩნენ უყურადღებოდ, არანაირი ელემენტარული რაღაც არ იქნა მათ მიმართ. დახარჯული ყურადღება მიქცეული, სიტყვა შეწეული და ასე შემდეგ. მე უბრალოდ მინდა აი დასკვნა თქვენს ჩართვამდე ჩვენ ვისმენდით კოდორის ისტორიას და იქაც ზუსტად ანალოგიურად არანაირი ყურადღება, არანაირი მოქმედება უდანაშაულო ხალხის გამოყვანის, ევაკუაციის არ მომხდარა. მე უბრალოდ აი დასკვნის სახით მინდა ჩემი აზრი გითხრათ, რომ არა მარტო მიწა იყო ჩაბარებული და ის სოფლები, ის ადგილები ჩვენი სამშობლოს ულამაზესი ადგილები, არამედ ხალხიც გაწირეს და უბრალოდ შემთხვევით ხართ გადარჩენილი ალბათ და ყველა ვინც გადარჩა და მოახერხა რაღაცნაირად გამოსულიყო, ეს არის მე ვფიქრობ ის შემთხვევითობა, რომელიც ერთმანეთს დაეხმარეთ თქვენ, მეზობლები, თანასოფლელები, იმ კუთხის შვილები, რომ მაქსიმალურად ერთმანეთზე აგეღოთ პასუხისმგებლობა და ერთმანეთის იმედით წამოსულიყავით და ყველას მინდა დიდი მადლობა მოუხადო, ვინც ესეთ მძიმე დროს ერთმანეთს გვერდში დაუდგა, ერთმანეთს იმედის ხელი გაუწოდა და ამდენი წლის მანძილზე ამ ყველაფერს ინახავთ, ეფერებით და დარწმუნებული ვარ ალბათ ურთიერთობაც გაქვთ და იმედი მაქვს, რომ როგორც თქვენ ნატრულობთ, რომ იქ დაბრუნდეთ, მე იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი მალე მოხდება და ის მომავალი თაობა, რომელიც შეესწრო მაშინ პატარები რო იყვნენ, თქვენ გაიხსენეთ, რომ პირველი დევნილობის დროს თქვენც პატარა იყავით, არა? მეც ბავშვი ვიყო, 12 წლის ასაკში გავხდი პირველად დევნილი. და მინდა რომ ის მომავალი თაობა, ვინც ამ დევნილობას მაშინ შეესწრო და ეს უბედურება, ამ უბედურების გადატანა მოუწიათ, მალე დაბრუნდეს და იზეიმოს ეს ულამაზესი დღე, როდესაც რასაც ერქმევა საქართველოს გამთლიანება. მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ. ბატონი თენგიზი, ბატონი სოზარი. მოგესალმებით. მეც მის რამდენად რთულია თქვენთვის ეს ამის გახსენება, მაგრამ უნდა გავაკეთოთ ეს. მე ჩემი კითხვა იქნება ბატონი ალეკოს კითხვის გაგრძელება. რას ემსახურებოდა, როდესაც არ გაგაფრთხილეს? მერე თქვენ ახსენეთ უშიშროების თანამშრომლების, ნუ ალბათ კუდი, რომელიც აგროვებდა ინფორმაციას, ვინ გაუკეთა ორგანიზება თქვენ გამოყვანას. ესე იგი, უკვე ეს უკვე მას შემდეგ, რაც უკვე დევნილები გახდით. დევნილები გავხდით, დიახ. ხო, ანუ ეს მიზანი რომ ვინ ჩაშალა რაღაცა ის დიდი ოპერაცია თქვენი გენოციდისა, ამას ემსახურებოდა, ამას ამბობთ თქვენ, ხო? და ამას უკავშირებთ. ასე გამოდის, იმიტომ რატო უნდა დაინტერესებულიყო მაშინდელი. სულს თუნდაც კუდი რატო უნდა დაინტერესებულიყო იმაში ჩვენ ვინ მადლობელი უნდა ყოფილიყვნენ მათი გასაკეთებელი საქმე თუ ვინმემ გააკეთა. რატო უნდა ბოდიშით, რატომ უნდა დაინტერესებულიყვნენ, რომ ჩვენ ვინ გაგვაფრთხილა? ნამდვილად არავის არ გავუფრთხილებივართ. აი ნამდვილად. ეს იყო თვითდინები, თვითგადარჩენა იყო უკვე იქ, იმიტომ მე მახსენდება დაბომბვების შემდეგ, პირველი დაბომბვის შემდეგ, მამა იყო დიდი ლიახვის ხეობაში და თავისთავად უკვე რო დაბომბვების და ასეთი მასიური სროლების შემდეგ მე მას დავუკავშირდი და მესმის მამას ხმა, მანქანაზე ვარ შვილო, მოვდივარ და ამ დროს ვერ ტყვია-მფრქვევის ხმა. გზაზე რომ გადმოდის ეს დიდი და პატარა ლიახვის დამაკავშირებელი ეგრეთ წოდებული წვერი-ახლოს გზა. რომ როგორი სროლებში და როგორ გაჭირვებით მოუწიათ გადმოსვლა. არ მავიწყდება ის, რომ დაბომბვების მერე უფრო გავრცელდა ინფორმაცია, რომ ეპიცენტრში იყო პოლიციის შენობა. პოლიციის შენობასთან ვცხოვრობდი მე და რომ გადმოვიდნენ იქიდან ქალები და ბავშვები გადმოიყვანა, ავტობუსები მოდიოდა, ეხლა იქ ჰყავდათ ხალხს მოსახლეობას ავტობუსები. კიდევ იყო რომ უფასოდ ემსახურებოდნენ ეგრეთ წოდებული სანაკრების ადმინისტრაცია, რომ სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაცია რომ შეიქმნა, იქ ჰყავდათ ავტობუსები, რომლებიც მოსახლეობას უფასოდ ემსახურებოდა გადაყვანა გადმოყვანაში იმ გზაზე. ის ავტობუსები დაიძრა და მოყავდათ მშვიდობიანი მოსახლეობა, ბავშვები და ქალები, თორე ხა მამაკაცები ნამდვილად ესე მარტივად არ ფიქრობდნენ თავიანთი სოფლების მიტოვებას. ესეც იქიდან იყო გათვლა, ალბათ ჩემის აზრით, იმას ფიქრობდნენ, რომ ბავშვები და ქალები განერიდებინათ სიტუაციის დამშვიდებამდე. მაგრამ კარგად მოგეხსენებათ, სიტუაცია არანც თუ დამშვიდდა, უფრო და უფრო რთული შეიქნა იქ ვითარება. და შესაბამისად ვეღარც ერთი ბავშვი და ქალი კი არა, ის იმ მამაკაცებსაც მოუწიათ უკვე ტერიტორიების დატოვება. მეორე დეტალი, თქვენ ახსენეთ თვითონ დევნილები, რომლებიც მონაწილეობდნენ ამ რეპრესიებში, რაც გინდა მაქვთ ის დავარქვათ ახლა, ამ ტერმინს არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. რათა თქვენ ყოფილიყავით ჩუმად, ამ თქვენი გაჭირვების თაობაზე არავისთვის ინფორმაცია არ მიგეწოდებინათ, ალბათ ასევე აგროვებდნენ უშიშროებისთვის იმ ინფორმაციას, ვინ გაუკეთა ორგანიზებად თქვენს ცოცხლად გადარჩენას. შესაბამისად, იყო, შეიქმნა ეგრეთ წოდებული ჯგუფები. ესენი ხო თქვენი თანასოფლელები იყვნენ, თქვენი ნათესავები იყვნენ. მიუხედავად ამისა, ამას აკეთებდნენ მაინც ასე წაფშეუხრელად, რომ თავის დევნილ მოსახლეობას ამას უკეთებდნენ? აკეთებდნენ. შესაძლოა ზოგი იძულებით იყო, შესაძლოა მე ვერავის ვერ დავუფიცებ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აკეთებდნენ. იყვნენ ასეთი აგრესიული პიროვნებები, რომლებიც არ ერიდებოდნენ ასეთ ქმედებებს. იყვნენ, შექმნილი იყო ასეთი ჯგუფები. თუნდაც ის ეგრეთ წოდებული ტაქსისტების შესვლა აქცია რუსთაველზე რომ აქცია მიმდინარეობდა, ეგრეთ წოდებული ტაქსისტები კარალეთის დევნილთა, ჯერ ვერხვების დევნილთა ჩასახლებაში შემოსვლა რომ მოხდა 2012 წელს და შემდეგ კარალეთის დევნილთა დასახლებაში რაც მოხდა, მათ მიერ მოხდა ეს ყველაფერი. იმ დროს შექმნილი ჯგუფებისგან. მაგრამ ეს არ გამოხატავდა სრულიად დევნილების პოზიციას, მაგრამ გარკვეული შიშის ქვეშ იმყოფებოდა მოსახლეობა იმ პერიოდში. ქალბატონო ნონა, წეღან თქვენ ყვებოდით თქვენი დიალოგის შესახებ, დედა თქვენი როგორ გაიძულებდათ, რომ წამოსულიყავით და საბოლოოდ მაინც ბოლომდე ვერ გავერკვიეთ, ერთად გამოხვედით ბოლოს თუ დარჩა მერე მოგვიანებით გამოხვიდა? არა, ბატონო სოზარ, მე იმ პერიოდში ვმუშაობდი სამოქალაქო რეესტრის ერედვის სამსახურში და ჩემი სამსახური იყო ახლოს და რახან გამოვდიოდი, ავედი სამსახურის დანგრეულ შენობაში უკვე მინები ჩამწვერული, კარები ჩამწვერული იყო, ყველაფერი შევედი შიგნით. ის რაც ჩვენ გამოვიარეთ, მაგალითად ცხინვალიდან დევნილებმა, რომ უკვე ჩანაწერები, დაბადების ჩანაწერები და ბევრი რაღაც არ ხელახლა მოგვიწია იმის აღდგენა, ვიფიქრე, რომ ეს პრობლემა მომავალ თაობასაც არ შეექმნოდა, არქივი გამოვიტანე და წამოვიღე და წამოვედი. სამსახურიდან გამოვიტანე სამოქალაქო აქტები და ჩამოვიტანე. წერეთელზე ჩავაბარე სამსახურს. სამოქალაქო რეესტრის მთავარ ოფისში, კი ბატონო, დიდი მადლობა თქვენ კომისიის და ხელისუფლების სახელით, იმიტომ რომ ეს უმნიშვნელოვანესი მეხსიერება თქვენ დევნილებს შეუნარჩუნეთ, იმიტომ რომ თქვენ და მე კი მოგვეხსენება, რამდენად რთულია, როდესაც ადამიანს საბუთი აკლია და პირადობის მოწმობას ვერ იღებს. ბატონი სოზარი. წეღან ვუსმენდით გადაცემას, სადაც თქვენ საუბრობდით და სხვებიც, უბრალოდ ეს იყო ძალიან ისეთი ემოციური, ტკივილით და სიმართლით სავსე გადაცემა, თქვენი გამოსვლები უფრო სწორედ და ეს გადაცემა იყო 2013 წელი. ანუ მას შემდეგ რაც ხელისუფლება შეიცვალა. შეიცვალა. იყო თუ არა შესაძლებელი, რომ მსგავსი გადაცემა, ვთქვათ, სანამ ხელისუფლება შეიცვალა, მანამდე ყოფილიყო, მანამდე გელაპარაკათ აი ეს სიმართლე, ან თუ იტყოდით, რა ბედი გემუქრებოდათ თქვენი აზრით? სურვილიც არ ექნებოდათ, რომ ასეთი გადაცემა შემდგარიყო. თუნდაც მაშინ მაშინ არ ქონდათ მაინც და მაინც ბატონ ვახო სანაიას მაშინაც არ ქონდა დიდი სურვილი, რომ ჩვენ ამ ყველაფერზე გვესაუბრა. ჩვენი დიდი სურვილიდან გამომდინარე მოხდა ჩართვები, საუბრობდა ისევ ბატონი მალაშხია მაგ პერიოდში და ჩვენს მიერ იქნა მოთხოვნა, რომ თუ კი ჩვენ არ გვექნებოდა იმის საშუალება, რომ ჩვენ ამ პრობლემებზე დავილაპარაკებდით, რა აზრი ქონდა ჩვენ სტუდიაში მოყვანას. და მას მერე მოგვეცა მაშინაც, კარგად მოგეხსენება, იმედი იმ პერიოდში ისევ გარკვეული წნეხის ქვეშ იყო მეპატრონეები, ვინც იყვნენ. მაშინაც მაინც და მაინც არ გვეძლეოდა, იქიდან გამომდინარე ვახო სანაია არ გვაძლევდა საშუალებას მართალი რომ გითხრათ, რომ ჩვენ ჩვენ სიმართლეზე გველაპარაკა. და ეს ყველაფერი რომ დაუშვათ მომხდარიყო 2012 წლის 1 ოქტომბრამდე, რომ ეს გელაპარაკა. წლის 1 ოქტომბრამდე რომ ეს არ მოხდებოდა, ეს ფაქტია. არა, არ მოხდებოდა. რომ მომხდარიყო ვთქვათ, თქვენი ბედი რა იქნებოდა? ალბათ ან მე აღარ ვიქნებოდი, ან ჩემი ოჯახის რომელიმე წევრი. და კიდევ ერთი, თქვენ წეღან ახსენეთ ზონდერბრიგადები და უშიშროების თანამშრომლები. ეს ზონდერბრიგადები, რა ვიცი, მაინც ცნობილია მაგათ ვინ ხელმძღვანელობდა და მე მგონი გვარი სახელიც უნდა დავასახელოთ ხეობიდან დევნილი, ასევე ბადრი ბასიშვილი. ბასიშვილის ზონდერებს გულისხმობთ, როცა რომლებიც ბადრი ბასიშვილის ზეცოლას ახდენდნენ მოსახლეობაზე. რო ვთქვათ, მათ არ ელაპარაკათ. ბადრი ბასიშვილის დაქვემდებარებული ზონდერბრიგადები. კი ბატონო, კარგი, მადლობა. ქალბატონ ნონა, მამასახლისის ინსტიტუტი რომ ჩამოაყალიბეს, რომლებსაც თქვენ უნდა ეკონტროლებინეთ. თქვენ გყავდათ თქვენი მამასახლისი იმ დასახლებაში თუ სოფელში? ვინ იყო ეს ხო არ გახსოვთ? არ შევიკრიბავ თუ შეიძლება. არ არის პოლიტიკური თანამდებობის პირი, არ იყო იმავდროულად? არ არის, უბრალოდ პიროვნება იყო, რომელიც შესაძლოა იძულებული იყო, რომ ეს ეკეთებინა, შესაძლოა ეს მაგრამ იმ პერიოდში. კი, მეზობელი, ახლობელი, დევნილი თქვენსავით, რომელსაც დააკისრეს ეს ფუნქცია. მაგრამ მაშინ ასეთ შემთხვევაში, რა კი გვარი არ ვიცით და ვერ გამოვკითხავთ მას. თქვენ რომ გვითხრათ უფრო დეტალურად, აი დავინიშნეთ რომელიმე ჩვენგანი მამასახლისად და რა იყო რა იყო მისი ფუნქცია კონკრეტულად. რამდენი ოჯახის კონტროლი? ფუნქცია იყო ასეთი, უნდა სცოდნოდა ყველა პოზიცია, როგორ პოზიციაზე იყო თითოეული ოჯახი, ხომ არ იყო მათ შორის ვინმე განსხვავებული აზრის, მათთან დაპირისპირებული პირი, რაიმე საფრთხე ხო არ შეექმნებოდა რომელიმე მის დაქვემდებარებაში მყოფი ოჯახიდან მაშინდელ ხელისუფლებას, რაიმე პრობლემა ხომ არ შეექმნებოდა. ეს ყველაფერი უნდა სცოდნოდა მას. ეს იყო პოლიტიკური კონტროლის, პოლიტიკურ იდეოლოგიური კონტროლის მექანიზმი და ვის აწვდიდა შემდეგ ამ ინფორმაციას თავისთვის ხომ არ იტოვებდა თქვენ როგორ იცით? თავის მდგომი, როგორც კარგად არის ცნობილი, ვინც იყო მათი ხელმძღვანელი ბადრი ბასიშვილი. უნდა სცოდნოდა მას ყველაფერი. ბადრი ბასიშვილი, რომელთანაც არა მხოლოდ ეს კონტროლი, არამედ ბევრი სხვა უბედურება ასოცირდება იმ დროინდელ დევნილებსა და უფრო ფართოდ შიდა ქართლში.. გასაგებია, კითხვები თუ არის წევრების მხრიდან? კითხვები აღარ არის. ქალბატონი ნონა ჩვენთან ერთად არის. ქალბატონი ნონა, თქვენ თავად თუ გნებავთ რაიმე დაამატოთ, ბრძანეთ და დაგემშვიდობებით. მე ერთი ჩემი დიდი სურვილი რომ ღმერთმა ინებოს და ჩვენ მალე დავბრუნდეთ ჩვენს მიწა-წყალზე, ეს არის ჩემი ყველაზე დიდი სურვილი და ყველა დევნილს ვუსურვებ გამძლეობას და იმ ოცნების ახდენას, რაც არის ცხინვალის რეგიონში დაბრუნება. ეს მინდა ბოლოს დავამატო. ქალბატონო ნონა, მადლობა. თქვენ ბოდიშით ქალბატონო თქვენ ამჟამად ოჯახი გაქვთ შექმნილი ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში, ხომ ასეა? გყავთ შვილები? ორი ტყუპი. ორი ტყუპი. ქალბაჟი. რა ასაკის არიან? ერთი წლის და ორი თვის. გასაგებია, გილოცავთ და ნუ ეს ის ასაკი ჯერ არ არის, როცა შეიძლება მათ თქვენი დევნილობის შესახებ უამბოთ, მაგრამ ამ ტკივილის გადაცემა ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დევნილმა ახალმა თაობამ იცოდეს, რომ ის დევნილია და რომ მას აქვს სამუშაო მშვიდობიანი გზით იმისთვის, რომ იქ დაბრუნდეს, საიდანაც მისი მშობელი თავის დროზე იძულებული იყო წამოსულიყო, მით უმეტეს თქვენ შემთხვევაში ორჯერ. ამას ვუსურვებ მე თქვენს შვილებს დაბრუნებას თავიანთ დედულეთში, მშვიდობიანი გზით ბატონი სოზარი შეაჯამებს, შემდეგ თქვენ და თქვენს ნაწილს ამ სხდომის დავხურავთ. წეღან ქალბატონო ნონა, თქვენ გაიხსენეთ სააკაშვილის ის გამოთქმა, რომ ქვაღორღიანი ადგილებიო და ამ სხდომის ფარგლებშიც ბევრჯერ გაგვიხსენებია ეს ციტატა, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა განვმარტო იმისთვის, ვინც შეიძლება დღეს გვისმენს მარტო, რომ აი ამ ომის დამთავრებიდან რამდენიმე წლის შემდეგ 2011 წელს ერთ-ერთ უცხოურ გამოცემას, ამერიკულ ჟურნალს მისცა ინტერვიუ, სადაც თქვა, რომ არაფერი არ დაგვიკარგია საქართველოსო. ის რაც დავკარგეთ, ეს არის რაღაც ქვაღორღიანი ადგილები, რომელთაც ნული ფასი აქვთო, ნული ფასი. ერთადერთი რისთვისაც შეიძლება გამოიყენონო, ეს არის საქართველოს დანარჩენ ტერიტორიაზე შეტევაო. ანუ საქართველოს ტერიტორიის 20%-ზე ამბობს, რომ მას აქვს ნული ფასი და მეორე, გარდა იმისა, რომ შიდა ქართლი, აი ეს რეგიონი, საიდანაც თქვენ ბრძანდებით, არის მართლა საქართველოს გული, ეს არის წალკოტი, აი ბუნება უფრო ლამაზი ადგილი საქართველოს არ აქვს, უფრო მდიდარი, უფრო ნაყოფიერი, უფრო ლამაზი, აი ეს მართლა წალკოტია და აი ეს უბრალოდ ფასი რო არ ქონდა მისთვის არც საქართველოს, არც მის რომელიმე კუთხეს და მართლა რო უსამშრომლო ადამიანი იყო, ამითი კიდევ ერთხელ დაადასტურა აი ამ თავისი ინტერვიუთი. მადლობა კიდევ ერთხელ თქვენი გამძლეობისთვის და ბრძანეთ ქალბატონო ნონა, მადლობას ვუერთდები, ბრძანეთ და უნდა დაგემშვიდობოთ. ნამდვილად ჩემთვის კი არა, ვინც კი ნამყოფი არის ცხინვალის რეგიონში, ერთხელაც კი გაუვლია, მისთვის ნაცნობია როგორი მადლიანი მიწა, როგორი ლამაზი მხარე დაიკარგა და სააკაშვილს რა გონია, ამისთვის პასუხს მიიღებს. იმედია წარსდგება სათანადოდ კიდევ მართლმსაჯულების წინაშე, აი ამ დანაშაულისთვისაც, რაც მან ჩვენს მხარეს, ჩვენს ხალხს მოუწყო, იმედი მაქვს ამის ძალიან დიდი. მადლობა მინდა მოგახსენოთ ქალბატონო თია, თქვენ პირადად და სრულიად მთელს კომისიის წევრებს ყველას მოწვევისთვის, ჩართვისთვის. ძალიან ბევრია სათქმელი, მაგრამ თითქოს რაღაც ტკივილი მახჩობს და მიჭირს საუბარი. ძალიან ძნელია, არ მავიწყდება, დავიწყება ძალიან ძნელია იმის, რაც გამოვიარეთ, უბრალოდ მოყოლა რთული ყოველთვის. იმის გადმოცემით, სიტყვების იმის გადმოცემა, რაც ჩვენ გამოვიარეთ და რაც ჩვენ გადაგვდა თავს, ძალიან ძნელია. ხშირად სიტყვების მოძებნა მიჭირს. მადლობას მოგახსენებთ ჩართვისთვის და მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ. თქვენ ისიც იცოდეთ, რომ არაერთი პირია, რომელიც კომისიის წინაშე ყოფილა მოსმენაზე თქვენსავით და შემდეგ დაგვკავშირებია და უთქვამს, რომ აი ესა და ეს ფაქტი ვნერვიულობდი, გამომრჩა და ეს შესაძლებლობაც არის, რომ სანამ ჩვენ ვმუშაობთ, ეს არის ყველაზე გვიან 4 ივლისი, წერილობით მოგვაწოდოთ თუ ჩათვლით შემდეგ, რომ რაღაც ფაქტი, ინფორმაცია გამოგრჩათ და გაქვთ სურვილი, რომ კომისიას ამის შესახებ ჰქონდეს. ეს შესაძლებლობაც ჯერჯერობით არსებობს მომდევნო ერთი თვის განმავლობაში. დიდი მადლობა თქვენ, თქვენ შვილებს და თქვენ ასევე დაბრუნებას გისურვებთ და ქვეყანას გამთლიანებას მშვიდობიანი გზით. წარმატებებს გისურვებთ და მუნიციპალიტეტს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა იმ თანამშრომლებს, ვინც კადრში არ ჩანან, მაგრამ ალბათ თქვენთან ერთად არიან, დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ბატონ მერს და ასევე ჩვენს დეპუტატს გურიიდან ბატონ ვასილ ჩიგოგიძეს, რომელიც დაგვეხმარა დღევანდელი სხდომის ორგანიზებაში. კარგად ბრძანდებოდეთ, ჩვენ ორი წუთი ტექნიკურ წარმატებებს ვუსურვებთ თქვენს კომისიას. მადლობა. მადლობა. ჩვენ ორი წუთით გამოვაცხადებთ ტექნიკურ შესვენებას, რომ შესაბამისმა ტექნიკურმა ჯგუფმა ყოველივე გამორთოს და გავაგრძელებთ სხდომას. გთხოვთ გათიშოთ.